გამარჯობა. ეხლა რა მოკლედ მინდა რომ ვთქვა, ბევრი დრო არა მაქვს და გასაგონი მინდა გავაგონო იმ უწყებებს. იმიტომ რომ ძალიან ქართველ ქალებად დროდებენ თავს, აი ზინგა გრიგოლიები, იქეთ კოცების პროპაგანდონები, იქეთ კიდე ბევრი და ბევრი შეწუხებულან ქვეყანაში, რომ ეს ვიღაცა ბაბი კირკიტაძის ვიდეო დაუმონტაჟეს თუ დაამონტაჟეს და ნუ ამის სახეს მიაკერეს, ამის სახეს სხვის სახეს და როგორი სექსია გაყურებიეს მთელ ერს. იცი რა არის, ახლა სანამდე გავაგრძელებდე აი ამ მოვლენის შეფასებას თუ რატო ხდება ესეთი რაღაცა, ეს ძალიან მოკლედ შევეხები რა. სამართლიანი უნდა იყო კაცი და უნდა თქვა სიმართლე ყოველთვის, ან მნიშვნელობა არ აქვს, მისი კონტექსტი იქნება რა. ამიტომ საერთოდ არაა სწორი, როდესაც ქვეყანაში აი ესეთი დისკრედიტაცია მიდის ადამიანების და ნებისმიერი გაყალბება არ შეიძლება იყოს აკმული ნორმალურად. მაგრამ ბიჭო, ეს ბაბი კირკიტაძის პორნოა დღეს ქვეყანაში მთავარი, ის რადიო თავისუფლება ამხელა პრესა რო ეხმიანება და თურმე ამაზე აკეთებს ვისი უწება სად როგორ ანაირად დაინტერესდა. იცი რა, ეს მე თავშივე ვთქვი რომ სიყალბე არის ყველაზე დიდი პრობლემა და აი თვითონ ეს მოვლენაც რაზე არის დღეს აჟიოტაჟი ატეხილი და რაზედაც შეხედათ კოცები და ნაცები რო ერთმანეთს ერთ სტილში ეთანხმებიან და გმობენ ამ ყველაფერს, ხო? აი ზუსტად იმიტომ არის გაკეთებული, რომ ამ ორმა რადიკალურმა მხარემ მოძებნოს თითქოს და სალაპარაკო ენა ერთმანეთთან რა. ანუ როგორ შეიძლება ასეთ რაღაცას მიესალმო? მართლა როგორ შეიძლება ასეთ რაღაცას მიესალმო? მაგრამ ვინ არის ამ ყველაფრის წარმომშვე? ვინ არის ამ ყველაფრის ჩამდენი? ვინ არის ეს ბაბი კირკიტაძე? ეს არ არის უშიშროების ჩათლა, ხი? ეს არ არის უშიშროების მიერ ხელით გამოძერწილი მუტელი? არის. აბა, ვინ არის? ეხა მაგას უკვირს ეს საჯაროთ ტყნაური პირდაპირ გეტყვით. მაგას კი არა და გადაგვახურეს თავზე ხან ფანჯიკიძის ორალური სექსით ყველაფერი და ხან იმითი, რა ქვია, ეკაბესელიას ცელულიდიანი ბაყვებს. რითი უნდა გააკვირვა ახლა ქართული საზოგადოება ბაბი კირკიტაძის ნავარჯიშებ ტრაკს თუ დაინახავს ეთერში, ნამდვილად არ შეწუხდება იმის მერე. ჩვენ ქართველმა ერთმა იმდენი რამე ვნახეთ, ხო? მაგის ნახვა ყოველ შემთხვევაში არ გაგვაოცებს. და არ გაგვაოცებს, რატო, იცი? აი ესეთი ხელოვნური თემებით თამაში. რითი უნდა დააკავონ ახლა ეს ვერ შექმნეს ქვეყანაში სამუშაო გარემო. ვერ შექმნეს ქვეყანაში სამართლიანი გარემო, ვერ შექმნას ქვეყანაში წყნარი გარემო. შეიძლება ვიღაცა მოკლას რო გახვალ, მუშაობას ვერ დაიწყებ და იძულებული ხვალ ემიგრაციაში წახვიდე. რო არ გდევნიდნენ პოლიტიკურად, რო არავინ არ გაწუხებდეს, ყველაფერი რო გქონდეს თუნდაც სამართლის კუთხით ნორმალურად, ადამიანი თავს ვერ გაიტანს საქართველოში. ან უნდა იყო მათხოვარი მონა, წარმოუდგენელია სხვა ფორმა გქონდეს, შენ თაობას ვერ გაზდი, შენ მომავალს ვერ დაგეგმაო. წარმოუდგენელია, იმიტომ ვიღაცის შვილი გაჯობებს, ვიღაცის ახლობელი მოგერევა, ვიღაცის ნათესავი გადაგთელავს. გაგრძნობიებენ თავს, აი როგორც პირველ თემურ წყობილებაში იყო სალამაგ და გერევი რა. ამაზე რო არ დაიწყოს ლაპარაკი, ურჯევნია ხელისუფლებას, რომ საუბარი იყოს ბაბი კირკიტაძის საშოზე. აი ამიტომ არის ბაბი კირკიტაძის ნაირი, როგორ გითხრა, ცრუმანევრები შექმნილი და დაყრილი უამრავი. ესეთები კიდე გამოჩნდებიან. ჩვენ რადგებიან და ხელოვნურად გაბერავენ ამ თემას და მერე ა დაიწყებენ ამაზე ლაპარაკს. ბოდიში და მაგარი ყლეზემ კიდია ბარბი ბაბი კირკიტაძეს ვინ ყნავს? ვინ ყნავდა და მერე კიდე ვინ მოტყნავს? საერთოდ არ მაინტერესებს. მე მაინტერესებს აი ამ სიმახინჯიში შემოქმედი სინამდვილეში რას ფიქრობს? ეს თემაც რო გაყვეთილდება მერე. ხალხი რო გულს მოიყირჭებს ამჭორით, რომ ამის ნავარჯიშებ ტრაკზე ლაპარაკი მობეზდება. მობეზდება. იმიტომ ადამიანს როცა შია, სექსის თავი აღარ აქვს. ძალიან მარტივი ფიზიოლოგიური მოვლენა არის ეს და მაგალითად გეტყვით, აგე რა, არის კატეგორია საქართველოში, ვისაც საერთოდ არ უდგება ბაბი კირკიტაძის ფიგურაზე კი არა საერთოდ, მაგრამ შიმშილით შია, თქვე დედამოწმულებო, უშიშროებას ვეუბნები, ასე რომ ძალიან როგორ გითხრათ, სუსტი ხელიდან გამოწოვილი ჰაიპ ტექნოლოგიები გაქვს ბიჭო.
მარაზმი არის ეს ყველაფერი. ეხლა რამდენი უნდა შექმნათ ასეთი, რამდენი უნდა ააყვიროთ ესეთი, რომ ის მთავარი სოციალური ფონი გადაფაროთ ქვეყანაში, მთავარი უსამართლობის ფონი გადაფაროთ ქვეყანაში. ხო შეიძლება რომ ერთხელ და სამუდამოდ ამ ყველაფერს თავი გაანებოთ? ხო შეიძლება რომ, მაგრამ აეთყობა არ შეიძლება. ხა მე რა შეუგნებელსო ვერ შეაგნებიებო და კიდე უგნურს იმ ხელა უნდა მოკითხო, რამ ხელაც მოითხოვა, ვი რა მოკითხო, ვის მოკითხო, ქართულ ოცნებას მოკითხო თუ ნაციონალურ მოძრაობას მოკითხო? ერთი და ორი დედიშვილები არიან, ჩვეულ სხვა და შეიძლება სხვა და სხვა მამაც არ აყავთ, ერთი მამიშვილები არიან ეს დედამოტყულები ესე. აკეთან ახლა მე რა მინდა კიდე იცი სპეციალურად ვაკეთებ ძალიან მარტივ განმარტებას. გამოვიდა გომელაურის უצება, გაერკვევა ყველაფერში, რომ ბაბი კირკიტაძეს სახევინ მოაცალა და ეს კარგად დამონტაჟებული ფაქტი, როგორ შეტენა საზოგადოებას, რომ ბაბი საჯარო ტყნაურობს. ამაში ერკვევა გომელაურის უצება. გომელაურმა მიხედოს მისი შვილის გინეკოლოგიურ ხრელს. მე მაგის დედა შევეცი. იმის გულისთვის, რომ ვიღაცა იმას იეზიც არ მოეთყნა, გამოიყვანა საქართველოსთან და გერმანიაში დასვა იზორიას, კრიმინალი იზორიას. ჯერ მაგაზე ხო, ნუ რო დავიწყო დილიდან საღამომდე ვერ დავამთავრებ ლაპარაკს მაგის წოდებზე, მაგ კორუმპატორსა და იქ დასვა გერმანიაში საქართველოს საელჩოში, რომ ქართველი არის წველოს. ვისი საქმე უნდა გამოიძიოს ბიჭო გომელაურმა? გომელაურმა ადგეს და მისი დედამოწყნული შვილის საქმე გამოიძიოს, რომ ჩვეულებრივ ოჯახურ კლანში გადაუვიდა უკვე ქვეყნის და ერის დარწმუნება და ბიუჯეტის განადგურება. ჰე, რომელი თქვენგანი ადგება და რომელი თქვენგანი დაწერს და რომელი ერთ თქვენგანი გამოეხმაურება იმას, რომ მაგალითად საქართველოსში ვინმე სამართალი ვერ ნახა უბრალო კაცმა, რომ ვინმე დაჩაგრეს, რომ ამდენი დედა მოშორებულია თავისუფლად და ემიგრაციაში მონადარი ქცეული? რატო ამ თემებს არ ეხმიანებით თქვენ, პატიოსანო ქალებო? იმიტომ რომ რაში გაწყობთ რა, ის ქალები შემომტანები არიან, მონები არიან, ჩვეულებრივი, სანამ თავისუფლებს ფულს უგზავნია, სანამ თქვენი ბანკი მუშაობს, სანამ თქვენი ნომენკლატურაა გაწერილი, სანამდე ძოვთ კიდე ამ ხალხიდან გამოღებული სისხლით, ბიჭო. აი ძმაო, ეს არის რეალობა. ამაზე არაფერს არ იტყვით. თქვენ გინდათ რომ ბაბი კირკიტაძის ტრაქში წაგვიყვა? მე არ წავალ მაგის ტრაქში რა, იმიტომ რომ კაცია და ბუნება რა. მე ვიცი რომ ამ ყველაფრის უკან რვინ დგას და რა დგას და როცა იცი ჩერტი ბიჭო, ნაყიდი სექსის დედა შევეცი რა, ნაყიდი სექსტენით საზოგადოებას გულის ამრევები ხართ. ეს ამას ვინ საკვირდება ამ მოვლენებს ყველას? ეს ჯერ არ, ნუ ამან მიცა იმის საშუალება რომ უშიშროება შემოუშვას თავის ხეულში ამ ბაბი კირკიტაძემ და შემოუშვა და ხან იმაზე რა ქვია ფილარმონიის ჭერზე გააწევიეს ბაყვები და ხანი დააწევიეს და ხან ტრაქს აქნევიებს. ერთი აგერ ვეუბნები უშიშროებას, ვეუბნები იმ გომელაურის უצებას და იმას, ბაბი კირკიტაძის ტრაქში რა ზომის შედის, ის კი არ მაინტერესებს. მე რამდენი აქ აღებული რაც ეს ადამიანი გამოჩნდა ქოცების ტელეეკრანებზე პრემია დანამატის სახით? გეკითხებით რატო მაგას არ ლაპარაკობთ ბიჭო? რამდენი მილიონი აქვს უკვე აღებული? მე არ ვლაპარაკობ რაღაც ათასებზე. რა არა აქვს? ლარში არა აქვს მილიონი აღებული? ისე თქვენი დედა შევეცი მე რა? და არა მარტო მაგას, იქ რო გიზით ისინი პროპაგანდონები, სერიოზულები რა, ნუ ეს სულაბერიძეები და ესენი და ისინი. მაკეთენ დაიწყეთ და მოუყევით ყველას, ყველას მოუყევით. რა თანხები გაქვთ ამ ყველაფერში ჩადებული ბიჭო? ქართველი კაცი რო წაქცეულია, ქართველ კაცს რო არ შეუძლია, ქართველი ბავშვი რო შიმშილობს ერის ბიუჯეტიდან, ვისაც უნდა ეძლეოდეს, ის თანხები ამიდის მაგერ ბაბი კირკიტაძის ჯიბეში და მის ტრაქში და ნოესულაბერიძის ჯიბეში და მის ამათ ეგრეთ წოდებულ ცნობადობაში და იმაში, რომ მე ქართული ოცნების გრეხები გადაფარონ და მე სულ კიდიათ იმას რა, გინდა საკუთარ ნიფხავში ჩაგახედებს ეს ვიღაცა ნოესულაბერიძე და გინდა ბაბი კირკიტაძის ტრაქში შესულიყო, ვიღაცა ჩემი ლოგიკა არ მოეწონება. მე 300 ბავშვი ხდება წელიწადში საქართველოში შიმშილით, ესა გაეროს მონაცემე და მეტი აი იმის დედა მოთხან კიდე ვინ სიტყვის რომ სიმართლე არ არის რა. იმიტომ რეალობაში როცა იდება სტატისტიკა მინიმუმ 30%-ით მეტი არის პრობლემა. Всё.
აი ეს არის რა. და თქვენ აქ გამოდიხართ და იმაზე ლაპარაკობთ, ეს ვინ გააკეთა? სულ მკიდია, ვინ გააკეთა? უშიშროებამ გააკეთა. ჯერ შექმნა, მერე დაეტაკა, მერე თემა თააგდო და ამ ყველაფერს აქ თავისი მისია. მე კიდევ ერთხელ ვთხოვ ყველას აქედან და კიდევ ერთხელ მოუწოდებ ყველას აქედან, რომ აი ესეთ ქოცურ ზამაშკებს არ აყვეთ ხალხო. მე კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ქართული ოცნება არის ყველაზე დამპალი სისტემა დღეს, რომელსაც აქ ხელში ხელისუფლება, ძალაუფლება. არ დამიწყოთ არავინ ლაპარაკი, ნაცები, უარესები, მკიდია. მე მინდა უკეთესი იყოს. მე ვიბრძვი იმისთვის, რომ რაც არ მომწონს შეცვალო. მე ვიბრძვი იმისთვის, რომ მივიღო იმაზე უკეთესი, ვიდრე მე მქონდა. მე ეს ვერ მივიღე. მე მივიღე დამყნილი ბოროტებაზე, ბოროტება, ბოროტმოქმედების ალიანსი, რომელიც აბსოლუტურად ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება. მიდის ამაზე საზოგადოების იდეოლოგიურ პრესზე, ფინანსურ პრესზე, მორალურ პრესზე, სამართლებრივ განადგურებაზე და უსპობს ქვეყანაში ადამიანებს სიცოცხლის და ცხოვრების უფლებას. და რეალობაში ქვეყანაში არსებობს სიცოცხლის საფრთხეები, რომლებიც შეიძლება საერთოდ არ იყოს პოლიტიკური საფრთხეები. ქვეყანაში არსებობს საფრთხეები, რომლებიც გამოსული არის თუნდაც სამედიცინო პრობლემებიდან. უამრავი ქართველი განიცდის დღეს სიცოცხლის მოსპობის პრობლემას, იმიტომ რომ სახელმწიფო და თავის გამოწვევებს ვერ პასუხობს. მე არ შევეხები იმ მედპერსონალს, არის ბევრი კარგი, ბევრი ცუდი, ბევრი კიდე შემოქმედება ამ ქოცური პოლიტიზირებული სამედიცინო სამსახურის. და ეს აისახება მე ჩვენ ჯანმრთელობას საერთო ჯამში. მე კიდევ ერთხელ გეუბნებით ამას და კიდევ ერთხელ გიხსნით ამას ქართული წყნარი ენით, რომ არ გაეხვიოთ ქართული ოცნების პროპაგანდონიზმში. ეს არის ძალიან საშიში, ძალიან საშიში, როდესაც თქვენ დაიწყებთ მათ გამოგორებულ ბურთზე წიხლის დარტყმას. ნუ გააკეთებთ ამას. დაკავდით აგერ უფრო საინტერესო იმითი, რა ქვია, მოვლენებით, როგორ მაგალითად კალაძე თავის მეუღლეს ვარცხნის თმას. ეს პოზიტივია თუ ხშიათ? მე ნამდვილად არ შევეხები არც მაგას და არც მის მეუღლეს, მაგრამ იმდონეზე და რატო უნდა შევეხო რა? პრინციპში ცუდი რა არის მაგაში? არც არაფერი არ არის. ქვეყანაში ყველაფერი კარგად რო იყოს და ქვეყანაში აწყობილი რო იყოს და უამრავ წულს შეეძლოს პატიოსანი ცხოვრება და თავის გატანა, ხო, კიდე დაწყებოდა კაცი სხვისი ბედნიერებით, მაგრამ როდესაც საკუთარ ბედნიერებას უნგრევენ ქართველ კაცს, ძალიან რთულია მერე სხვისი ბედნიერება საკუთრად გაუსაღო რა. აღარ დაგრჩათ ბიჭო არაფერი, რაზეც შეიძლება მოსახლეობა სენტიმენტებად იყიდოთ. ტეხავს. ტეხავს. და ვიღაცის სიბილწით, ვიღაცის სიყვარულით, ხო? ქვეყანას ვერ შექმნი. აქ არის საჭირო სერიოზული ერთობა, სერიოზული თანხმობა, სერიოზული თანადგომა, საზოგადოებრივი სიძლიერე. ძალიან ბევრი ქვე ასპექტია იმისთვის აუცილებელი, რომ სახელმწიფო და საზოგადოება იყოს ძლიერი. და თქვენ ნაცვლად ამისა, თქვენ აბსოლუტურად სხვა რამეს თავაზობთ ხალხს, აბსოლუტურად სხვა გაგებით მიყავთ საზოგადოება და ხალხი. თქვენ გინდათ, რომ თქვენს მიერ შემოთავაზებული ნაბიჯები დიაროს ერმამ და იმას ვერ ხვდებით, რომ თქვენ პირამიდაზე მიდიხართ. და ეს პირამიდა აუცილებლად მთავრდება ბოლოს ძალიან ცუდი შედეგით. ამ პირამიდას თავისთავად არ ექნება გაგრძელება. არ ვიცი თქვენი გადასაწყვეტია რა, რა სიზამთ, მაგრამ მე ერთი რაღაცა შემიძლია გითხრათ რა. თითეული თქვენგანი, თითეული თქვენგანი დაამთავრებს ძალიან ცუდად. ეს შიმშილის თამაშებია. ოღონ ისეთი არა რა, ტელევიზორში რო ანახებენ დადგმათ საზოგადოებას რა. ეს არის ძალიან მძიმე შიმშილის თამაშები. და როგორი თამაშები არის, იცი? ეს თამაშები თქვენ დაგუყავთ. პიროვნულად დაგუყავთ. მანამდე სანამ თქვენ ერს დაგუყავთ,
მანამდე თქვენ აი ეს შიმშილის თამაშები მოგსპობთ. სათითაოდ მოგიღებთ ბოლოს. ეს აჩემი როგორი ანალიზი იცი? წყალი რო არ გაუვა. როგორც ნაციონალური მოძრაობის ზოგიერთი წარმომადგენლები, აი მაგათაც ვარძელაშვილი დაღუპა იარაღთან თამაშმა. იმიტომ რომ ყველას ეგონა რომ სახში თუ იარაღი აქვს, კაზნაში კაი ტიპია და უნდა კონდეს მინისტრია და მოსულა. Da, კაცი მოკლეს საკუთარ სახლში. Აი ისე დაგყუპავთ თქვენ ხალხთან თამაში. Აი შეიძლება ცუდი შედარება, მაგრამ გამგები ამას ყველაფერს კარგად გაიგებს, იმიტომ რომ ზუსტი პარალელების გაკეთება შეიძლება. Და თქვენი მონა და თქვენი მეფე ვინც არის, აი ეს ადამიანი ბოლოს ადგება ჩაალაგებს ჩემოდანს და გაიქცევა და თქვენ დაგტოვებთ ხალხთან. Და ზუსტად მაგ დროს ველოდები, როდესაც თქვენ პირისპირ დარჩებით ხალხთან. გმადლობთ.